სამი ტყუპი ძმა, გიორგი, გაბრიელ და ნიკოლოზ ცინდელიანები არიან ჩვენი გადაცემის შემდეგი სტუმრები. მოგზადით ბიჭებო. გაუმარჯოს. გაუმარჯოს, მოგზადით. ბიჭებო, მოგესალმებით. მოგესალმებით, როგორ ბრძანდებით? კარგად, დიდი მადლობა, მადლობა თქვენ, რომ მომბრძანდით ჩემთან. ჩვენი ფეხი თქვენ სტუდიაში. ამინ, ამინ, თქვენი პირველი სტუმრობა. სხვათა შორის სამი ტყუპი ძმა, ოღონდაც მოცეკვავე. ადრე მყოლია სტუმრად, მაგრამ მომღერლები პირველად მყავს და ძალიან მიხარია ჩემო ბატონო. იცი რა მითხარი, ტყუპები კი ხართ, მაგრამ უფროსი რომელია თქვენში? მე ვარ უფროსი. უფროსი, რამდენი ხნით? ნიკოლოზზე ვარ 20 წუთით და გაბრიელზე ნახევარი საათით უფრო დიდი. აა, უფროსი კაცია, პატივსაცემი. და როცა არ მიჯერებენ და ნერვებს რომ იშლიან, ზოგჯერ ვეუბნები დიდებს დაუჯერეთ მეთქი. იცი რა არის, ტყუპები ზოგჯერ ძალიან გვანან ერთმანეთს. თქვენ ძმები რო ხართ, კი მიხვდება ადამიანი, მაგრამ ალბათ ბევრი არ იჯერებს. არის ხოლმე ეგეთი მომენტი, რომ ტყუპებზე ეჭვი ეპარებათ ხარ თუ არა? ჩვენ ტყუპები არ ვართ, მაგრამ პატარაობაში რო ვიყავით, აი, გავდით საკმაოდ ერთმანეთს, მაგრამ ეხლა რო გავიზარდეთ, საერთოდ აღარ ვგავართ ერთმანეთს. გონიათ რომ უბრალოდ ძმები ვართ და მე ვარ უფროსი ნიკოლოზი შუათანა და გიორგი პატარა, მაგრამ სინამდვილეში პირიქით არის. იცი რა მითხარი? ასია ცნობილი, რომ ტყუპებს ხშირად ერთი და იგივე რაღაცები უნდებათ და ფიქრები, აი დედა გვშია სამივე ერთად გაყვინით ხოლმე თუ როგორ არის? აი, დიახ. მაგალითად არა შიმშილზე მარტო არა, მაგალითად გაბრიელი როცა ცუდად გრძნობს თავს, ან თავი ტკივა, ან ფეხი ტკივა, მეც ვტკივა და ნიკასაც ვტკივა. მართლა კაცო? დიახ. ვიღაცას რაღაც მოუნდება, ყველას ერთდროულად მოუნდება და ვეუბნებით ერთმანეთს, რომ ერთად უთხრა დედას თქო. და ზოგჯერ ამ ერთდროულ მონდომებასაც ხანდახან კამათი მოსდევს. კი? დიახ. თქვენ ჩოხები ძალიან გიხდებათ, მაგრამ არა მხოლოდ გარეგნული ნიშნით, შინაარსითაც სავსეა თქვენი დამოკიდებულება ჩვენს ეროვნულ ტანისამოსთან. პირველ რიგში, ჩოხა არის ქართული ეროვნული სამოსი ჩვენი. ჩოხა არის ქართველობის და ქართული სულის გამოხატულება. გეთანხმები, ნამდვილად ასეა. და თან თქვენ მართვეში მღერით, ხო სწორია? დიახ, ჩვენ ვართ მართვეს წევრები. ჩვენ ჩოხა მეორე იმიტომ გვაცვია, რომ ჩოხა არის მართვეს საქართველოს ეროვნული სამოსი და ჩვენ ვართ მართვეს წევრები, მართვეში მღერით და ძალიან დიდი პატივია ჩვენთვის, როცა ჩოხა გვაცვია. და მართვეში არა მარტო ხალხური სიმღერები, იქ მუსიკალურ მთლიან კომპლექსურ განათლებას ვიღებთ. სოლფეჯიო, რომელსაც გვასწავლის ნინო ჟღენტი, ჩვენი არაჩვეულებრივი მასწავლებელი. ჩემი მეგობარი, კი, ძალიან მიხარია. გვასწავლის ფორტეპიანოს არაჩვეულებრივი და ნამდვილი პროფესიონალი ქალბატონი თამუნა ჩოთირიძე, დირიჟორობას ვსწავლობდით ომარ ბურდულთან და ასე შემდეგ. შესანიშნავი კონტინგენტი, ჩემო ბატონო, მადლობა თქვენს პედაგოგებს, და ამ მადლობა. მომენტით მინდა ვისარგებლო და უდიდესი მადლობა უთხრა მართვეს პედაგოგებს, რადგან ისინი ძალიან დიდ საქმეს აკეთებენ და ბავშვებს ხალხურ სიმღერებს აყვარებენ და ასწავლიან. ნამდვილად ასეა და ვისარგებლებ შემთხვევით და თქვენთან ერთად. მადლობას ვეტყვი აზ განსვენებულ უდიდეს პიროვნებას. ბატონ ანზორ ერქომაიშვილს, რომლის 85 წლის საიუბილეო წელია და აი მართლაც აი გრანდიოზული საქმეა გაკეთებული, რომ მან უფროსა უკვე მერამდენე თაობა არა მხოლოდ ეუფლება ხალხურ სიმღერას, არამედ თქვენ მსგავსად სწორედ აი ქართულ ფესვზე იზრდება და დიდი მადლობა ბატონ ანზორს აი ამ ყველაფრისთვის. ბატონ ანზორთან ერთად ბატონ რამინ მიქაბერიძეს და ყველას ვინც აი დიდ საქმეში მონაწილეობს წლების განმავლობაში. ახლა საუბარი ძალიან კარგია, მაგრამ როგორც ერთ კახურ სიმღერაშია ნათქვამი, ფულსა იჭამენ და ღვინოს სმენ, სიმღერას არ იტყვიანო. მოდი სიმღერაც ვთქვათ და შევაშველოთ აქვე, აი თუნდაც პატარა ფრაგმენტი რომ წაიმღეროთ, რასაც თქვენ ჩათვლით საჭიროდ. ხოჩეჩხვეი და ხვარიელი. შა ორე რაი და რე რო შა შვა რაი და ორე რაი და რე რო შა შვა რაი და ორე რა შა რე რო შა ორე რა შა რე რო შა ორე რაი და რე რო შა შვა რაი და ორე რაი და რე რო შა შვა რაი და. აი, გაიხარეთ. ძალიან კარგი. თქვენი ნიჭი არ იფარგლება მხოლოდ და მხოლოდ მუსიკალური მიმართულებით და ხშირად მithქვამს მათ შორის ჩვენ შოუშიც, რომ მუსიკა და კარატე ერთად ძალიან კარგად მიდის მეთქი და ბატონო, აი ეს სამი ვაჟკაცი ამის დასტურია, იმიტომ რომ სიმღერასთან ერთად ისინი კარატესაც ეუფლებიან და წარმატებებიც აქვთ ამ მიმართულებით და მითხარით თქვენ კარატესთან დამოკიდებულებაზე. ჩვენ კარატეზე როდესაც შევედით, სხვათა შორის დიდი ხანიც არ დაგვჭირდა, სადღაც ორ თვეში, სამ თვეში უკვე მესამე ეტაპზე ვიყავით ქამარის, გვქონდა ყვითელი ქამარი აღებული. მშვენიერი შედეგია ორი-სამი თვისთვის მით უმეტეს. დიახ, რა თქმა უნდა. შემდეგ რაღაც ტრავმების შედეგად დიდი პაუზა ავიღეთ და სანამ ამ პაუზას ავიღებდით, გიორგის ჰქონდა ფეხის დაზიანება. შემდეგ რომ გააგრძელა კარატე, ორი გაკვეთილიც არ იყო და საერთაშორისო შეძიბრზე გაიყვანეს. რას ლაპარაკობ? მითხარი მერე როგორ წარიმართა ეგ ამბავი? ჯერ ზედმეტად ნანგრევად მივედი და კულისებში ველოდებოდი, ასეთი იყო, სადაც ემზადებოდნენ, ტატამიც იყო და ვარჯიში იყო და რო გავედი, ორი რაუნდი იყო, ერთი რაუნდი მოვიგე და ერთი რაუნდი სამწუხაროდ წავაგე. და ჩემმა მასწავლებელმა პირადად მე მითხრა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ფრე დამთავრდა, მასწავლებელი ჩემთან მოვიდა და მითხრა, სულ ასეთი აღმაფრენით და ასეთი თავდაჯერებით იჩხუბეო. ძალიან კარგი სიტყვები უთქვამ და სწორი მიმართულებით გაუმხნევები ხართ. ხან მინდა გკითხოთ, კარატეში ისეთი ახტომები ჩვეულებრივი ამბავია და ნახტომში დარტყმები და ასე შემდეგ, ხო? და ეს ნახტომები თქვენ არც მუსიკაში გიჭირთ, იმიტომ რომ პირველიდან მესამე კლასში გადაგახტუნეს და მერე მესამედან მეხუთეში, ხო თუ არ ვცდები, თუ როგორ იყო? პირველიდან ეგრევე მეხუთეში გადაგვახტუნეს. პირველიდან პირდაპირ მეხუთეში გადაახტუნეს? ხო და დაახლოებით ორ თვეში ჩაგვაცვეს ჩოხები და მერე კონცერტებზე დავიწყეთ. აა ბატონო, ნიჭიერი ხალხი. ძვირფასო მეგობრებო, აი ამ სამმა ვაჟკაცმა ესეთ რაღაც ჩაიფიქრა და თან ახორციელებენ თანაც პერიოდულობით, რომ ხანდაზმულ ადამიანებთან მიბრძანდებიან და პანსიონატებში უტარებენ კონცერტებს. მითხარით ეს ამბავი როგორ არის და ეს პროექტი, ჩვენი პროექტი, მოვეფეროთ ბებიებს და ბაბუებს, დავიწყეთ გასულ ზაფხულში. და რამდენიმე ხანდაზმულ პანსიონატს ვესტუმრეთ, ჩავატარეთ მინი კონცერტები და როგორც ვთქვათ, მოვეფერეთ ბებიებს და ბაბუებს. ჩვენ კიდევ გავაგრძელოთ ეს პროექტი, წავიდეთ ბევრ პანსიონატში და მოვეფეროთ ძალიან ბევრ ბებიებს და ბაბუებს. გენაცვალეთ თქვენ, მინდა გთხოვოთ, რომ აი აქეთ გადმობრძანდეთ ჩვენი შოუს სცენაზე, მოგაწოდებთ მიკროფონებს და შეასრულეთ ერთი სიმღერა, რომელიც მე განსაკუთრებით მიყვარს აი თქვენს მიერ შესრულებული სიმღერებიდან. აბა გთხოვთ. სიცოცხლეს ვიცავარ, გულმა მხოლოდ შენი მზე, შენი მიწა იწამა. შენს გაზაფხულს უმღერი, შენს აპრილს და მაისებს, კალთას გადაგიკოცნი, უბეს ვარდით აგივსებს. წარსული, რომ დღეისთვის გვეხარა, ჩემო ტკბილო მამულო, ჩემო კარგო ქვეყანა. მზარე იყო წარსული, რომ დღეისთვის გვეხარა, ჩემო ტკბილო მამულო, ჩემო კარგო ქვეყანა. მიწა ბარაქიანი, ოქროსფერი ყანები, საყვარელო მამულო, კოცნი გეთაყვანები. ჩვენი სტუმრები იყვნენ ძმები ცინდელიანები, წარმატებები უსურვოთ მათ..